მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო. მე მინდა მოგიყვეთ კომპანია ემგოლდექსის შესახებ. ჩემი ინტერესის სფეროს წარმოადგენს ოქრო, ვინაიდან ოქრო არასოდეს კარგავს თავის აქტუალურობას. რატომ? ვისაც აქვს ოქრო, მას ყოველთვის ექნება ფული. ამიტომ გაგიზიარებთ იმ ინფორმაციას, რომელმაც თავის დროზე დამაინტერესა მე. დარწმუნებული ვარ დაგაინტერესებთ თქვენც და აღმოაჩენთ თქვენ წინ წარმოდგენილ უნიკალურ შესაძლებლობას. თუ თქვენ აქამდე მუშაობდით ჩვეულებრივ სამსახურში, ან ქსელური მარკეტინგით იყავით დაკავებული, ეგრეთ წოდებული მეოცე საუკუნის ბიზნესით, ან მუშაობდით რომელიმე ფინანსურ კომპანიაში, გთხოვთ, დაივიწყეთ ყველაფერი, რაც აქამდე იცოდით. ახლა მე თქვენ გაჩვენებთ ახალ, შემოწმებულ გზას ფინანსური დამოუკიდებლობისაკენ, რომელსაც კომპანია ემგოლდექსი გთავაზობთ. კომპანია ემგოლდექსი ოფიციალურად დარეგისტრირებულია და გააჩნია იურიდიული მისამართი არაბთა შეერთებულ ემირატებში, ქალაქ დუბაიში, ოქროს წარმოებაში მსოფლიოს უმსხვილეს ცენტრში. დუბაიში იმყოფება ოქროს მიმწოდებელი და პარტნიორი კომპანია ემგოლდექსისთვის. ეს არის სახელმწიფო ქარხანა კონცერნის Emirates Gold. ოქროს უმსხვილესი მწარმოებელი დასავლეთში, რომელიც აწარმოებს ძვირფასი მეტალების 300-400 ტონას წელიწადში. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი მომენტი: დუბაიში არ არის დღგ-ს გადასახადი, ისევე როგორც გერმანიაში ოქროს ზოდების ვაჭრობისას. მოგვიანებით ნახავთ, რატომ არის ეს მნიშვნელოვანი. ასევე მინდა ავღნიშნო, რომ კომპანია ემგოლდექსის დამფუძნებელია გერმანული კომპანია Gold and Silver Physical Metals, რომელსაც აქვს საკმარისი გამოცდილება ძვირფას მეტალებთან მუშაობაში და მდებარეობს ქალაქ მიუნხენში. ეს კომპანია მუშაობს რამოდენიმე წელი. კომპანია ემგოლდექსის ევროპული ოფისი აგრეთვე მდებარეობს გერმანიაში, ქალაქ მიუნხენში, მაქსიმილიანშტრასეს 13 ნომერში. რატომ მიუნხენში? რატომ გერმანიაში? დღესდღეობით გერმანია არის ყველაზე სტაბილური ევროპული ქვეყანა. ამ კომპანიის დამფუძნებლები არიან გერმანიის მოქალაქეები გიუნტერ ზეიფელდერი და მიხეილ რისი, წარმატებული და საკუთარ თავში დარწმუნებული ხალხი. მიხეილ რისი არის არა მხოლოდ Gold and Silver Physical Metals-ის დამფუძნებელი, არამედ კომპანია M-Goldex-ის დირექტორიც. აქვე, გერმანიაში, მდებარეობს კომპანიის პარტნიორი სერტიფიცირებული ოქროს საცავი პრო აურუმი. აქ ინახება კომპანია M-Goldex-ის კლიენტების ოქრო. კომპანიის პროდუქტს წარმოადგენს ოქროს ზოდები, წარმოებული Emirates Gold-ის კონცერნის მიერ. ოქროს ზოდები არის უმაღლესი 999,9 სინჯის ოქრო და იწონის 1-დან 100 გრამამდე. კომპანია M-Goldex-ი გთავაზობთ ოქროს ყიდვის მარტივ და ხელმისაწვდომ ხელს, რომლის მიხედვითაც ნებისმიერ ადამიანს, რომელიც ყიდულობს თავის ოქროს ზოდებს, აქვს შესაძლებლობა მიიღოს ნამდვილი ოქრო, რომელსაც აგზავნიან მის სახელზე და იყიდოს იგი კვლავ და კვლავ ძალიან მოსახერხებელი პირობებით. მაგალითად, სპეციალურ ბონუს პროგრამაში შესაძლებლობა გექნებათ მიიღოთ დაახლოებით 200 გრამიანი ოქროს ზოდები ფაქტიურად 11 ჯერ მომგებიან ფასად, ვიდრე ჩვეულებრივ ყიდვის დროს. კომპანია არა მხოლოდ ყიდის, არამედ სიამოვნებით იძენს კიდეც თავისი კლიენტებისგან ოქროს, რადგან ოქრო ყოველთვის ფასობს, ანუ ნებისმიერ ადამიანს, ნებისმიერ დროს შეუძლია მიყიდოს თავისი ოქრო კომპანიას და მიიღოს თავისი ფული. ზოგიერთი ფიქრობს, რომ ფასი ოქროზე აქ იქნება 11 ჯერ მაღალი ან დაბალი. არა, ასეთი რამ არ არსებობს. არსად მსოფლიოში ვერ ვნახავთ ფასში ასეთ განსხვავებას. ამიტომ, როდესაც ვლაპარაკობ 11 ჯერად მოგებაზე, მე ვსაუბრობ არათუ ფასზე, არამედ თქვენს მოგებაზე. ესე იგი, მე მივადექი მთავარ თემას, რა უნდა გავაკეთოთ? მინდა მივაქციო თქვენი ყურადღება, რომ აქ არ არის საჭირო შეიძინოთ სასტარტო პაკეტები, არ არის საჭირო შესვლისთვის თანხის გადახდა. ჩვენ არ გვიხდიან მოწვეული ხალხისთვის, ჩვენ არ ვაკეთებთ ყოველთვიურ შესყიდვებს. ძირითადი, რაც თქვენ უნდა გააკეთოთ, არის ის, რომ გააფორმოთ ოქროს ყიდვის საკუთარი შეკვეთა. მთლიანობაში მოგიწევთ 540 ევროს გადახდა. 500 ევრო უშუალოდ მიდის შეკვეთაზე, 40 ევრო კი მომსახურებისთვის. 40 ევრო ეს არის ის თანხა, რომელსაც კომპანია იღებს თქვენი პერსონალური ოფისისთვის ინტერნეტში. აღსანიშნავია, რომ ამ 540 ევროს იხდით მხოლოდ ერთხელ. როდესაც განათავსებთ შეკვეთას კომპანიაში, უნდა მიუთითოთ თქვენი პირადი ლოგინი და პაროლი. შეკვეთას მართავთ მხოლოდ თქვენ, რადგან მხოლოდ თქვენ ხართ ამ შეკვეთის მფლობელი. მინდა ავღნიშნო, რომ ნებისმიერი ადამიანი, რომელმაც გააფორმა შეკვეთა, ფაქტიურად ხვდება ოქროს მაგიდაზე. ოქროს მაგიდაზე არის 15 ადგილი. თქვენი პირადი ინტერნეტ კაბინეტიდან ის გამოიყურება ასე. ეს რვა ადგილი, რომელთაგანაც შეგიძლიათ დაიკავოთ მხოლოდ ერთი, მარცხნიდან მარჯვნივ, და ეს არ იმოქმედებს თქვენი შესაძლებლობების სიჩქარეზე. დანარჩენი შვიდი ადგილი დაკავებულია იმათ მიერ, ვინც თქვენზე ადრე გააკეთა შეკვეთა. აქ მინდა გავყო დრო და სივრცე. მაგალითისთვის, დიანა, რომელიც დგას ქვედა პირველ დონეზე, არ დგას პირამიდის სათავეში, როგორც ეს ქსელურ მარკეტინგშია. აქ არ არის ქსელი და არც არის საჭირო მისი შექმნა. დავუშვათ, დიანა ცხოვრობს საქართველოში, მიხაილი გერმანიაში, იგორი რუსეთში, ლაურა ჩეხეთში, კატრინი ინგლისში და ასე შემდეგ. ეს ხალხი შეიძლება იყოს ერთმანეთისგან დამოუკიდებელი. თუ თქვენ ხართ დიანას ადგილზე, მაშინ დანარჩენები არ არიან თქვენზე დამოკიდებულნი და შესაძლოა არც ყოფილან თქვენგან მოწვეულნი. ეს არ არის პირამიდა, უბრალოდ კლიენტები მაგიდაზე ასე არიან განლაგებულნი. შემდგომ გაყოფა დროის მიხედვით. წარმოიდგინეთ, რომ მიხაილი კომპანიაში ორი კვირაა. იგორი სამი თვე, კატრინი ხუთი დღე, ლაურა უკვე ნახევარი წელია. ესე იგი, აქ არც დროისა და არც სივრცის ფაქტორები არანაირ როლს არ თამაშობენ. ამიტომაც, მეგობრებო, გთხოვთ, თავიდან ამოიგდოთ ყველაფერი, რაც აქამდე იცოდით მრავალდონიან ქსელურ მარკეტინგზე. მაშ ასე, როგორ მუშაობს ოქროს შესყიდვის ეს სქემა? დავუშვათ, თქვენ გიორგი მოგიწვიათ და მოგაწოდათ ეს უნიკალური ინფორმაცია. თქვენ ეს მოგეწონათ, შეხვედით კომპანიის საიტზე, დარეგისტრირდით, გააკეთეთ შეკვეთა, მიიღეთ ელექტრონულ ფოსტაზე შეტყობინება, შეხვედით თქვენს პირად კაბინეტში თქვენი ლოგინით და პაროლით, ამობეჭდეთ თქვენი საკუთარი ანგარიში, მიხვედით ბანკში და გადაიხადეთ. რამოდენიმე დღეში, როდესაც ფული ჩაირიცხება კომპანიის ანგარიშზე, თქვენ აღმოჩნდებით ზედა რვიანში. პროგრამა დაგვსვამთ თქვენ თავისუფალ ადგილზე, პრინციპულად მარცხნიდან მარჯვნივ, იმ ადამიანის ზევით, ვინც თქვენ მოგიწვიათ. სანამ თქვენი ფული ბანკამდე მივიდოდა, მიხეილმა მოიწვია თავისი ნაცნობი ძიმა. პროგრამა სვამს მას მიხეილის თავზე ზედა რვიანში, მარცხნიდან მარჯვნივ, პირველ ადგილზე, ამიტომ პროგრამა თქვენ დაგვსვამთ მეორე ადგილას. დავუშვათ, კატრინმა მოიწვია თავისი მეგობარი მიშა. თქვენ მოგეწონათ ინფორმაცია და გააცანით ის თქვენს მეგობრებსა და ნაცნობებს. უთხარით, რომ ეს უნიკალური შესაძლებლობა ძალიან სწრაფად გამოიმუშაოთ ფული და მიიღოთ უმაღლესი ხარისხის ოქროს ზოდელი. ვიღაც თქვენი ნაცნობებიდან აუცილებლად მოინდომებს იგივეს. მას პროგრამა დასვამს თავისუფალ ადგილზე მარცხნიდან მარჯვნივ. გააკეთა მოსაწვევი დიანამ, მოიწვია თავისი მეგობარი მარი. იგორმა მოიწვია საშა, ნატომ ვალერა, ლაურამ ლინდა. შესაბამისად გამოდის, რომ ასე შეივსო მაგიდა. ამის შემდეგ კომპანია ქმნის ახალ ადგილებს. ხდება მაგიდის გაყოფა, დიანა გადის დაჯილდოებაზე და ყოველი გაყოფილი მაგიდის თავზე ჩნდება რვა-რვა თავისუფალი ადგილი. მას შემდეგ, რაც ეს რვა ადგილი შეივსება მთელი გუნდის ძალისხმევით, დაჯილდოებაზე გადის უკვე მიხეილი და ნატო. ისევ ხდება მაგიდების გაყოფა და თქვენ მიიწევთ თქვენი დაჯილდოებისაკენ. აი ასეთი მარტივი და ადვილი მეთოდით ხდება მყიდველების განლაგება მაგიდაზე და მათი მოძრაობა თავისი ოქროს შესყიდვისკენ. ამგვარად აღნიშნული მოდელით ნებისმიერი ადამიანი, რომელიც გააკეთებს შეკვეთას, ნებისმიერ შემთხვევაში გადის დაჯილდოებაზე. ამ გზას ყველა გადის დროის სხვადასხვა მონაკვეთში, ვიღაც ორ თვეში, ვიღაც ერთ თვეში და ვიღაც ორ კვირაში, მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში ყველა მყიდველი მაგიდაზე მუშაობს. მაგიდები ივსება, მოძრაობს და თქვენ გერიცხებათ 3500 ევრო ოქროში. მაგრამ კომპანია გაძლევთ საშუალებას 500 ევროთი კიდევ ერთხელ გადახვიდეთ სხვა მაგიდაზე, დამატებითი გადასახადის გარეშე, ანუ თქვენ გაქვთ შესაძლებლობა მიიღოთ 3500 ევრო ორჯერ, ჯამში 7000 ევრო ოქროში. ამ თანხაში შედის თქვენი 500 ევროც, ის არსად დაკარგულა. ყველაზე საინტერესო ის არის, რომ პირველი მაგიდის დახურვისას მეორე მაგიდაზე გადასვლისას აღარ არის საჭირო არავის მოწვევა. რა თქმა უნდა, ამ თანხიდან არის დაკავება, რადგან კომპანია მუშაობს სავაჭრო ბრუნვის ანგარიშის ხარჯზე. დაკავება შეადგენს 7%-ს. ამ დაკავებიდან კომპანია ძირითად ნაწილს ისევ აბრუნებს და ანაწილებს თავისი აქტიური მყიდველების შორის. ამის შესახებ შეგიძლიათ ნახოთ ვიდეო პრეზენტაციაში, რომელიც ეხება ლიდერის კარიერას. მთლიანობაში ეს პროცესი დაგროვების სისტემაა. მოდით ვნახოთ დაწვრილებით, როგორ მუშაობს ეს სისტემა კომპანია EmGoldex-ში. ეს ყველაფერი ხდება მარტივად. გროვდება თანხა 4000 ევრო და კომპანია ოქროს ყიდულობს ერთი ადამიანისთვის. დარჩენილი 500 ევროთი ეს ადამიანი ავტომატიურად გადადის მეორე მაგიდაზე, რომელზეც გროვდება ახალი თანხა და ოქროს ყიდულობენ სხვა წევრისთვის. ეს პრინციპი ძალიან მარტივია. დღეს მე დავეხმარე ვიღაცას ოქროს დაგროვებაში, ხვალ მე დამეხმარებიან. აღსანიშნავია, რომ ოქროს არ ყიდულობენ კომპანიის შემოსავლებიდან. ეს არის ზუსტი პასუხი კითხვაზე თუ საიდან აქვს კომპანიას ფული. ყველა, ვინც მუშაობს ქსელურ კომპანიაში, მიჩვეულნი არიან მაღალი ანაზღაურების მისაღებად, უნდა იყოს გაყიდვები, შემოსავლები და ასე შემდეგ. სხვანაირად მათ ვერც წარმოუდგენიათ, მათ ასე არ ასწავლიდნენ. ამიტომ მე თქვენ გეუბნებით, დაივიწყეთ ყველაფერი, რაც აქამდე იცოდით. ბონუს პროგრამაში არ არის შემოსავალი, არაფრის გაყიდვა არ არის საჭირო. ჩვენ აქ ოქროს არ ვყიდით, პირიქით, ვყიდულობთ. EmGoldex-ი არ არის საინვესტიციო ფონდი, არც ბანკი, არც საქველმოქმედო ორგანიზაცია. ეს არის ინტერნეტ მაღაზია ოქროს მოსახერხებელ პირობებზე ყიდვის შესაძლებლობით, მათ შორის დაგროვებითი პროგრამის მეშვეობით. პირველი რასაც აკეთებს კომპანია, თქვენზე ყიდის ოქროს ზოდებს იმ ფასად, რომელიც დადგენილია ლონდონის ფიქსინგით, თქვენ დაჯილდოებაზე გასვლის დღისთვის. ეს ოქრო მაშინვე აისახება თქვენს პირად ოქროს ანგარიშზე, თქვენს კაბინეტში. ოქრო ავტომატიურად განთავსდება სერტიფიცირებულ საცავში და იგზავნება თქვენი სურვილის მიხედვით დაზღვეული ფოსტით თქვენს სახელზე მსოფლიოს ნებისმიერ ადგილას, რომელსაც მიუთითებთ. შენახვის გადასახადი შეადგენს 0.1%-ს თვეში. გავუშვათ, თუ თქვენ გაქვთ საცავში 3000 ევრო ოქროში, შენახვის გადასახადია 3 ევრო თვეში. ამ თანხაში შედის თქვენი ოქროს დაზღვევა. თავისთავად შეგიძლიათ გამოიტანოთ ეს ოქრო ნებისმიერ დროს და შეინახოთ სადაც თქვენ გსურთ. ზოგიერთი მყიდველი ამჯობინებს მიყიდოს ეს ოქრო კომპანიას. თქვენ ეს შეგიძლიათ მარტივად გააკეთოთ 24 საათის განმავლობაში, თქვენი პირადი კაბინეტიდან. თანხა მომენტალურად გერიცხებათ პირად ანგარიშზე ინტერნეტში, საიდანაც თქვენ შეგიძლიათ ეს თანხა გადარიცხოთ ნებისმიერ ადგილას, სადაც მიუთითებთ. მაშ ასე. თქვენ დახურეთ ორი მაგიდა, მიიღეთ ჯილდო 7000 ევრო, 7%-ის გამოკლებით, ანუ 6510 ევრო. თუ თქვენ გსურთ თანამშრომლობის გაგრძელება კომპანიასთან, სპეციალურ გრაფაში არ უნდა ახსნათ მონიშნვის გრაფა და თქვენ ბოლო დაჯილდოებიდან 3500 ევროდან გამოაკლდება 540 ევრო და თქვენ გადახვალთ შემდეგ წრეზე. ხოლო თუ ეს მონიშნვა მოხსენით, კომპანია წყვეტს თქვენთან ხელშეკრულებას და თქვენ შეძლებთ გამოიტანოთ თქვენი თანხა და დაემშვიდობოთ კომპანიას. მიაქციოთ ყურადღება, როგორ მუშაობს თქვენი 540 ევრო. თქვენ გადახდა ერთხელ გააკეთეთ, მიიღეთ მოგება, დატოვეთ თქვენი 540 ევრო და აგრძელებთ მოგების მიღებას. მინდა აღვნიშნო, რომ ყოველი მაგიდის დახურვის შემდეგ თქვენ ხვდებით იმ მაგიდაზე, სადაც იმ მომენტში იმყოფება ადამიანი, რომელმაც მოგიწვიათ. რატომ ხდება ასე? იმისათვის, რომ თქვენი ოქრო და ბიზნესი არასოდეს მთავრდებოდეს, რომ იღებდეთ მას კვლავ და კვლავ. ამიტომ აქ არსებობს პროგრესია 1+2. ეს კომპანიის ერთადერთი პირობაა. საკუთარი დროის განკარგვით, მე მარტომ უნდა რეკომენდაცია გავუწვიო ორ ადამიანს მთელი პერიოდის განმავლობაში, ერთხელ და სამუდამოდ. ორი პარტნიორი, ეს არის მინიმუმი და საკმარისი. მაგრამ დამეთანხმებით, ჩვენი ნაცნობობა არ შემოიფარგლება მხოლოდ ამ ორი ადამიანით. ძალიან ხელსაყრელია ორზე მეტი მოწვევის გაკეთება, რადგან ყველა ჩვენი მოწვეული მოყვება ჩვენ იმ მაგიდაზე, სადაც ვიმყოფებით, რაც გვაძლევს საშუალებას უფრო სწრაფად ვიმოძრაოთ ჩვენი დაჯილდოებისკენ. საბოლოო ჯამში, თქვენ ქმნით მთელ გუნდს, რომელიც დადგება თქვენ უკან და ერთად იტრიალებთ მაგიდაზე უფრო სწრაფად და სწრაფად და ყოველ ჯერზე თქვენ დაგერიცხებათ ოქრო კვლავ და კვლავ. მინდა ავღნიშნო, რომ კომპანია არსებობს არათუ შემოსული ხალხის რაოდენობით, არამედ ოქროს გაყიდვის ხარჯზე. აგრეთვე მოგახსენებთ, რომ იმათთვის, ვისაც უძნელდება 540 ევროს გადახდა, კომპანია სთავაზობს ხელმისაწვდომ ვარიანტს 150 ევროთი წინასწარ მაგიდაზე შესვლას. მაგრამ იმის გამო, რომ აქ არ არსებობს ვალდებულება იმისა, რომ მოიწვიო ორი ადამიანი, ყველა დგას, არ მუშაობს და ელოდება ერთმანეთს. ამის გამო მაგიდების დახურვა ფერხდება. თუმცა მაგიდები მოძრაობს ნელა, მაგრამ დროთა განმავლობაში აუცილებლად იხურება და თქვენ გადადიხართ მთავარ მაგიდაზე. ამის გათვალისწინებით მე არ ვურჩევ ჩემს პარტნიორს წინასწარ მაგიდაზე დაჯდომას. ახლა მოდით დავიანგარიშოთ, რამდენი თანხა დაგერიცხებათ მაგიდის დახურვის შემდეგ. ეს თანხა შეადგენს 1040 ევროს გამოკლებული 7% კომპანიის მოგება, უდრის 967 ევროს. ამ თანხიდან 540 ევრო ავტომატიურად გადადის მთავარ მაგიდაზე და თქვენი მოგება გამოდის 427 ევრო ოქროში, რომელიც დაგერიცხებათ თქვენს პირად ანგარიშზე. მაშ ასე, ჩვენ უკვე განვიხილეთ, როგორ მუშაობს ბონუს პროგრამა და მინდა მოგცეთ რამოდენიმე რჩევა იმისათვის, რომ დაგეხმაროთ წარმატების მიღწევაში. განსაკუთრებული ყურადღება მიაქციეთ იმათმა, ვინც მუშაობს ან მუშაობდა ქსელური მარკეტინგის სფეროში. კომპანია EmGoldex-ი არ არის MLM ბიზნესი. ეს მარტივი ბიზნესია. მოუყვევით თქვენ ნაცნობებს, მეგობრებს და დაინახავთ, როგორ შეივსება თქვენი მაგიდები. მიაღწიეთ დაჯილდოებაზე გასვლას ორ თვეში, შემდეგ ერთ თვეში, ორ კვირაში და ასე შემდეგ. მარკეტინგი გაძლევთ ამის საშუალებას. თქვენ დაგჭირდებათ ინტერნეტი და მუშაობის სურვილი. ასევე გაითვალისწინეთ, რომ ამ ბიზნესში თქვენი თანხის დაკარგვის შანსი არ არსებობს, რადგან თუ დაჯდებით მაგიდაზე, მაგრამ ვერ მიაღწევთ შედეგს, არაფერს კარგავთ. კომპანია ამ თანხაზე ყიდულობს ოქროს, რომელიც შეგიძლიათ ნებისმიერ დროს გამოიტანოთ და დაემშვიდობოთ კომპანიას. დამატებითი ინფორმაცია, კონსულტაცია და დახმარება შეგიძლიათ მიიღოთ ჩვენს საიტზე. გისურვებთ წარმატებას ფინანსურ დამოუკიდებლობაში და ბევრ ოქროს ზოდს.